შედეგი რაც მინდა რომ გაგიზიაროთ, აქ არის მხოლოდ ლივზე საუბარი, რომელმაც იმუშავა ძალიან კარგად მეხსიერებაზე და ეს ადამიანი გვიზიარებს უკვე კავშირს, რომ უფრო მარტივად მახსოვრდება ესეთი მარტივი ელემენტარული რაღაცეები, აი წინა დღისით რო პოტენციური კლიენტი შეკვეთას რო გაძლევს და მეორე დღისით რო აღარ გახსოვს ვინ დაგირეკა ან რა შეკვეთა მოგვცა, აი მსგავს ელემენტარულ რაღაცეებზე მაქვს საუბარი, უფრო მარტივად იმახსოვრებდა მსგავს ტიპის ინფორმაციებს, პლუს ენერგიის მატება, რა თქმა უნდა, ლივთან მიმართებაში და დილით რომ სამსახურში ხარ წასასვლელი და ასადგომი და რომ გეზარება და გიჭირს სადგომაო, აი ესეთი უკუკავშირი მივიღე ამ ადამიანისგან, ისე მარტივად ვდგებოდი ხოლმეო, რომ სახსრებს სულ არ ვაქცევდი ყურადღებასო, შესაბამისად სახსრებზეც და ზოგადად სისხლის მიმოქცევაზეც ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ ლივით ამ ადამიანთან. ამ ეტაპისთვის მოიხმარა ამ ადამიანმა ორი ყუთი ლივი, თავიდან დაიწყო თითო პაკეტით, რომ შეჩვეულიყო ორგანიზმი და ერთი კვირის თავზე გადავიდა უკვე დღეში ორ პაკეტზე და ამ ეტაპისთვის მოიხმარა ორი ყუთი ლივი. ასევე ამ ადამიანთან გვაქვს გულძმარვაზე შედეგი, რომ ლივის მოხმარების პერიოდში ისეთ ელემენტარულ საკვებზე აღარ მაძლევდა ეგრეთ წოდებულ სიმჟავეს, გულძმარვას და ძალიან კმაყოფილია აი ამ ფაქტით.